საქართველოს კიდევ ერთხელ დაიწერა საერთაშორისო გამოცემებში. ამჯერად ჩვენი ქვეყნით The Financial Times-ი დაინტერესდა და მილიონებით მკითხველს თბილისზე, სვანეთზე, ყაზბეგის ტურისტულ პოტენციალზე, თუშეთზე და სხვადასხვა კუთხეებზე უყვება. დაბრუნება საქართველოში, სადაც სტუმარი ღვთისაა. ამ სათაურით გავლენიანმა ბრიტანულმა გამოცემამ საქართველოს 20 გვერდიანი სტატია მიუძღვნა. სტატიის ავტორი ტურისტულად მიმზიდველ ადგილებზე ამახვილებს ყურადღებას და საქართველოს გამორჩეულ ადგილებს ასე აღწერს. მესტიაში, უშბის ჩრდილქვეშ, თოლში თხილამურებით სრიალი შეიძლება. უშბას ხანდახან კავკასიონის მარტერ ჰორნს უწოდებენ. დაბა მესტია თავგადასავლების მოყვარული მოთხილამურეების ცხელი წერტილია. ჰაწვალზე და თეთნულზე საბაგიროები არის მოწყობილი. მოთხილამურეების დიდი ნაწილი აქ აუთვისებელი მთების შესასწავლად ჩამოდის, წერს სტატიის ავტორი. The Financial Times-ის ვრცელი სტატია მწერალმა ლევ ვარდიაშვილმა მოამზადა და დეტალურად აღწერა ქართული კულტურა, ტრადიციები, ასევე ტურისტული ადგილები, ღვინო, კულინარია, სტუმართმოყვარეობა და სვანეთში გამართული ფრირაიდის მსოფლიო ტურიზმი.